გორში ინგლისურიანი სპეციალისტის ლიანა ბახტაძის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გამართა. ღონისძიება კომბინატის კულტურის სახლში აღინიშნა. კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრის მცირე დარბაზში გამართულ ღონისძიებაზე პედაგოგის ღვაწლზე ისაუბრეს. ღონისძიებაზე ასევე შესრულდა საესტრადო და კლასიკური მუსიკალური ნომრები და წაიკითხეს ლექსებიც. საღამო საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები ესწრებოდნენ. ღონისძიება მერიის კულტურის ცენტრის ორგანიზებით ჩატარდა. დღეს 23 მაისს ლიანას 80 წელი შეუსრულდება. აქ ხელოვნურ შეხვედრაზე ხაზი ესმება მის პედაგოგიურ მოღვაწეობას, მის არაჩვეულ განათლებას და განათლების განვითარების მიცემას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა გორისთვის, იმიტომ რომ ქალბატონი ლიანა ბახტაძე იყო საუკეთესო წარმომადგენელი გორის ინტელიგენციისა და საერთოდ საქართველოსი და მე უფრო მეც გეტყვით. ეს იყო უნივერსალური გაგების საუკეთესო ქალბატონი და პირდაპირ ვთქვათ, ინგლისელი ქალბატონი დადიოდა და ცხოვრობდა გორში. დიდებული ქალბატონი ინგლისელი, ამ დროს ძალიან აკადემიური უმაღლესი რანგის პროფესიონალი და აი დღეს რო ეს გრძელდება, იმითია საინტერესო, რომ მე მისი გაზრდილი ვარ, მისი მოწაფე ვარ.